იყო ახსენე ფესტივალები, რომლებიც ბათუმის ფარგლებში გამართება და მე ერთ-ერთი მათგანის წარმოდგენას ვაპირებ თქვენთვის. ეს არის მურაბისა და მწნილის ფესტივალი, სწორედ გემრიელი ფესტივალი. და მისი ორგანიზატორი თინათინ სამყურაშვილი გვესაუბრება კერძოდ დეტალებზე, თუ სად გამართება და რა წარმოგვიდგენთ ამ ფესტივალის ფარგლებში. დილომშვიდობისა თინათინ. დილომშვიდობისა პირველ რიგში. ამინდია. გადასარევი ამინდია. ყველას გირჩევთ რომ ხვალ გვესტუმროთ ბათუმობის ფესტივალზე და შემოგვიაროთ 6 მაისის პარკის შესასვლელთან, სადაც გამართება მწნილისა და მურაბის ფესტივალი. მოდი მოკლედ დავიწყოთ, საიდან წამოვიდა იმის იდეა, რომ გაგეკეთებინათ მწნილისა და მურაბის ფესტივალი. აი თქვენს გეცინებათ. არე ჭამე კლავ ტკბილი ალბათ, ჯერ უნდა ვჭამოთ მწნილი, შემდგომ მურაბა, ყველაფერი. მე დავაყოლოთ მურაბა. ანუ ზოგადად ან თქვენთვისაც მხიარულია და ეს სათაური მწნილის და მურაბის ფესტივალი ჩემს მეგობრებში, ნაცნობებში, ახლობებში ყველაში იწვევს გაკვირვებას, რეაქცია არის საინტერესო. და მინდა გითხრათ, რომ ეს მწნილის და მურაბის დღესასწაული ფაქტობრივად ყველა ოჯახში ყოველწლიურად აღინიშნება, განსაკუთრებით ზაფხულობით და შემოდგომობით, როდესაც ჩვენს ოჯახებში ვამზადებთ ამ საკონსერვო პროდუქციას. საქართველოს ძალიან პოპულარულია ეს საკონსერვო პროდუქცია, მწნილის, კიტრის მწნილის ჩადება, მურაბები. დიახ, დიახ, ზუსტად ამაზე მინდა გავამახვილო აქცენტი, რომ ასოციაცია მწნილის და მურაბის არის ზუსტად ის, რომ სახლში დიასახლისი ნებისმიერი ასაკის დედა, ბებია, მეუღლე ამზადებს და გვიკეთებს ამ მარაგს. ანუ ფაქტობრივად ეს არის ოჯახური ქართული ტრადიცია და მარნეულის სასურსათო ქარხანა, რომელმაც გადაწყვიტა, რომ წნილის და მურაბის ფესტივალები დაეარსებინა და მისთვის ტრადიციული სახე მიიღო, ზუსტად ამას ემსახურება, რომ წნილის და მურაბის დღით ქართულ ტრადიციების დამკვიდრება შეუწყოთ ხელი. კი, მივირთვათ, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. და გვითხარი, რას მოიცავს ეს ფესტივალი ბათუმობასთან დაკავშირებით, რაც იქნება, გვითხარი უკვე, რომ 6 მაისის პარკთან შეგვიძლია დავაგემოვნოთ, აბა მითხარი. ესე იგი, თქვენ უნდა მობრძანდეთ დილის 11 საათიდან 6 მაისის პარკის ცენტრალურ შესასვლელთან. აქ გვაქვს დეგუსტაციის მინი ვერსია და იქ გვექნება მწნილის და მურაბის კუთხეები, სადაც ნებისმიერ სურველს შეიძლება რომ ჩვენი ნებისმიერი პროდუქცია 50-მდე რეცეპტები შეიძლება რომ ავიღოთ. რეცეპტებს ვერ შეგპირდებით, თუმცა ტრადიციული ქართული გემო არის და რაც მთავარია, ქართულ 100%-ით ქართულ ნედლეულისგან არის დამზადებული. ანუ ჩვენი მეურნეობა გვაქვს, საიდანაც ქარხანა მარაგდება და მინდვრიდან ქილომდე 100%-ით ქართული პროდუქტს ავაზობთ მომხმარებელს. რაც შეეხება საიდუმლოს არამხელთ, ხო? ტრადიციული ქართული გემო, რომელიც ოჯახურ გემოს გაგახსენებთ, ანუ კიტრის წნილს რომ გასინჯოთ, აუცილებლად ბებოს მომზადებული კიტრის წნილი აუცილებლად გაგახსენდება. რამდენ ხანს გაგრძელდება, რომელი საათიდან იქნებით და რა შესთავაზებთ კონკრეტულად, რომ დაგვისახელოთ მაგალითად კაკლის მურაბა? კაკლის მურაბა. ეს არის ეს არის შინ. კი, და მანდარინის მურაბა გვაქვს, კომშის მურაბა, კი. და მანდარინის მურაბა, ბევრს არ ექნება გასინჯული. ვაშლის მურაბა გვაქვს ასევე ძალიან გემრიელი. წნილების ფართო ასორტიმენტი გვაქვს, კიტრის წნილი, პომიდრის წნილი, ბოსტნეულის ასორტი, საწებლები გვაქვს. წელს დავიწყეთ ტრადიციული წითელი წყემლის წარმოება, რომელიც ასევე ქართულ ტრადიციებს უკავშირდება და თქვენ შეგეძლებათ რომ დააგემოვნოთ და უკვე მაღაზიაში შეიძინოთ. რაც მთავარი, ანუ ამ დღეზე რომ ვისაუბროთ, წნილის და მურაბის კუთხეები გვექნება წარმოდგენილი, როგორც უკვე გითხარით. სადაც ნებისმიერ ადამიანს მოსულ სტუმარს შეიძლება რომ პროდუქცია დააგემონოს და ასევე სპეციალურ ფასად შეიძინოს, რასაც რა თქმა უნდა ეს ფასი მაღაზიაში არ იქნება. გვაქვს ჩვენი გასართობი პროგრამა, ყავს ანსამბლი მოძახილი, რომელიც ქართულ სიმღერების თანამედროვე ვერსიებს გვთავაზობს. ყოველთვის საყვარელი ზღაპრის გმირები, ბავშვებისთვის გასართობი პროგრამა, ბევრი სიურპრიზი და საჩუქარი, ოჩოფეხებიანი ანიმატორები, რომლებიც თელთუს განმავლობაში ივლიან და ბავშვების გართობაზე იზრუნებენ. ხო, 12 საათიდან 6 მაისის პარკთან მივიდე, დავაგემოვნოთ ჯერ მწარე მწნილი და შემდგომ უკვე ტკბილი მურაბა გავერთოთ ანიმატორებთან ერთად, ხო? ასევე შემიძლია დავამატო რომ წნილის და მურაბის ფესტივალი, ანუ პირველად აღნიშნეთ თბილისში, შარშან.
ჯერ იყო მწნილის ფესტივალი თბილისობის ფარგლებში და საახალწლო ფესტივალის ფარგლებში გავაკეთეთ მურაბის დღე. იმდანა დიდი დაინტერესება გამოიწვია თბილისში, რომ გადავწყვიტეთ, რომ მოსიარულე ფესტივალად გვექცია და წელს უკვე საქართველოს დიდ ქალაქებში და რეგიონებში 10 ქალაქს მოვიცავთ არის. ანუ დავიწყეთ ბახმაროთი, ავიღეთ სტარტი ტრადიციულ დოღზე, ჩამოვედით ბათუმში, აქედან კი, აქედან მივდივართ ახალციხეში, გორში, ქუთაისში, სამტრედიაში და ასე შემდეგ. ასე რომ არა მხოლოდ ბათუმში, აჭარის ტელევიზიით ბათუმლებს გელოდებით აქ, დანარჩენ ფესტივალზე უკვე სხვა რეგიონის მაცხოვრებლებიც დაესწრებიან და დააგემოვნებენ ჩვენს პროდუქციას. ბათუმში არა მხოლოდ ბათუმელები იქნებიან, ბევრი სტუმარი გვეყოლება, ასე რომ გილოცავთ წინ. გადმოგცეთ აი ეს ბენდენა, რომელზეც მარნეულის ასეთ ქარხნის ლოგო და მწნილის და მურაბის ფესტივალის ვიზუალი არის. ეს დაურიგდება საჩუქრად ყველას, ვინც პროდუქციას შეიძენს. ესანიშნავია, დიდი მადლობა მარნეულს. მინიკო გიორგი, ხომ არ გინდათ კაკლის მურაბა? ნირჩ ჩაი. გიჟდები კაკლის მურაბაზე, ისე მიყვარს. როგორ არ მინდა? კაკლის მურაბა, როგორ შეიძლება? მანდარინის მურაბა გასინჯული. არ მინდა მანდარინის მურაბა, მაგრამ გასინჯული. მოდი ახლა მე გავსინჯა. რა თქმა უნდა, თუმცა კაკლის მურაბა მინდა. აკეთებ მინიკო, იცი? მე საერთოდ არ ვაკეთებ სამე მურაბებს. ჯერჯერობით ადრეა ჩემთვის და ამგვარი ეს არ აქვია დიასახლისობა ასეთი დროს. აბა როდი გვიან როდისაც. გვიან არასდროს. რა ჩანს გიორგის ვიცი განსაკუთრებით უყარს? რა? კიტრის მწნილი იქნება. მწნილი. ო, მწნილი მიყარს. სპეციალურად ამბოლო დროს მიყარს და შემიყარდა. მე მწნილი უფრო მიყარს. გაი გრძელი პოლი. წითელი? ხო. ამბოლოს, უფ გიორგი. და კაკლის მურაბა, რადგან კაკლის მურაბა ითვლება მურაბების მეფედ. ასე არის. მაგიტო მიდა. აი ეს სულ ჩემია. სულ როგორ? ჩემ მარტო რა კაკლის მურაბას მიიწევ? ისაც უნდა გაუყოთ ხვალ 12 საათიდან 6 მაისის პარკში თავის შესასვლელთან. რა ტერიტორია